განვიხილოთ ერთ-ერთ GSS ჯგუფში, კონტაქტების მენეჯერებში შემავალი წევრი მომხმარებლის უფლებები. ნებისმიერი კონტაქტის რედაქტირება ან წაშლა კონტაქტების მენეჯერებს ყოველთვის შეუძლიათ. გარდა ამისა, კონტაქტების მენეჯერები ბლოკავენ ახალ კონტაქტებს და ამით ზღუდავენ მათი რედაქტირების უფლებას გარემოს სხვა მომხმარებლებისათვის. კონტაქტებზე წნომის შეზღუდვების მითითებით კი ისინი დამატებით უზრუნველყოფენ ორგანიზაციაში სხვა თანამშრომლებისთვის ამ კონტაქტზე არსებული ინფორმაციის კონფიდენციალურობას. კონტაქტებთან მუშაობა მხოლოდ კონტაქტების მენეჯერებს შეუძლიათ. ისინი ამატებენ ახალ კონტაქტებს, ახდენენ რედაქტირებას ან წაშლას, ხოლო წნომის შეზღუდვების მითითებით კი ისინი უზრუნველყოფენ მათ კონფიდენციალურობას. ასევე, კონტაქტების მენეჯერებს გარემოს სხვა მომხმარებლებისგან განსხვავებით შეუძლიათ ელ-ფოსტებში დაამატონ, წაშალონ ან დაარედაქტირონ სხვა თანამშრომლის ელ-ფოსტის მისამართები.